უწმინდესმა და უნეტარესმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეს რუსლან აბაშიძეს, ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლებს, პროექტ ქართულ-აფხაზური საგას დამფუძნებლებს, ცნობილი აფხაზი მეცნიერის ფერიდე აცამბას ოჯახის წევრებს, სოფელ ფერიის საჯარო სკოლის დირექტორს, სკოლის მოსწავლეებსა და სხვა მოწვეულ სტუმრებს უმასპინძლა. ღონისძიება საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. მხარეებმა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ინიციატივით გამართულ ღონისძიებაზე უფრო ახლოს ერთმანეთთან იმსჯელეს. ღონისძიების ფარგლებში სოფელ ფერიის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა ქართულ და აფხაზურ ენებზე ვეფხისტყაოსნიდან და ნოდარ დუმბაძის მარადისობის კანონიდან ნაწყვეტები წაიკითხეს. აღსანიშნავია, რომ პროექტის უფრო ახლოს ერთმანეთთან მიზანია ქართველებსა და აფხაზებს შორის შეხვედრების გააქტიურება, შერიგებისა და სამოქალაქო ინტეგრაციის ხელშეწყობა და ქართულ-აფხაზური კულტურული ურთიერთობების მხარდაჭერა. ღონისძიების ბოლოს მხარეებმა ერთმანეთს სიმბოლური საჩუქრები გადასცეს. ღმერთმა დაგლოცოთ, ბედნიერი შობა ხალხელი გაგითებო თქვენ და საქართველოს და მსოფლიოს. ჩვენ ცხოვრობთ თულ დროს, ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთმანეთის, ჩვენ უნდა ვისწავლოთ ერთმანეთისაგან. დაუცვილი იყავით და გაიხარეთ. ჩვენთან არც ეს ინიციატივა აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩვენ ის რესურსი, რომელიც არის აჭარაში, აფხაზურ ოჯახებში, აფხაზებში, გამოვიყენოთ იმისათვის, რომ გადავარჩინოთ აფხაზური ეთნოსი, კულტურა და ენა და ამაში პატრიარქის როლი არის უდიდესი და უმნიშვნელოვანესი. განსაკუთრებული მადლიერებით მინდა ვთქვათ, რომ უწმინდესის ლოცვა კურთხევით ჩვენ ვცდილობთ, რომ ვაკეთოს სწორედ ის საქმე, რომელიც გააერთიანებს საბოლოოდ ჩვენს ქვეყანას და ჩვენს გულებს, ქართულ-აფხაზურ ერთობლივ თანაცხოვრებას და სიყვარულს და განსაკუთრებული მადლიერება ყოველთვის მხოლოდ უწმინდესის დამსახურებით ხორციელდება, ისაც შეიძლება სიკეთე შეიქმნას ამ ქვეყნად. მათთან ერთად ჩვენ გვყავდა ჩამოყვანილი მარტვილის ბავშვთა ანსამბლის, უმრავლესად დევნილი ბავშვებით არის დაკომპლექტებული და სწორედ ეს სულისკვეთება საახალწლოდ ბარბარობის წინადღეს, წმინდა ნიკოლოზების დღესასწაულზე ჩვენ ესეთ სულიერებით და სიყვარულით სავსენი ვართ მოხარულები, რომ იმყოფებით აქ და სწორედ უწმინდესის ლოცვა კურთხევით გვჯერა, რომ ქვეყანა ძალიან მალე ჩვენი მონდომებით, ჩვენი ერთადერთის გულების პოვნით გაერთიანდება. ჩვენი ოჯახთან მისი უწმინდესობა ძალიან ახლოს იყო ჩემი მეუღლის ნათლიარი. მე დღეს ბედნიერი ვარ, რომ ვარ აქ. ეს ჩემთვის არის დიდი პატივი. აქ მოსვლა, მოპატეჟება, მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო ჩემი მეუღლე და მე რო აქ დღეს აქ ვიმყოფებით. ჩემი ქმარი იყო პირველი აფხაზი, რომელსაც ფეხი გადადგა და შემდეგ 160 აფხაზი მოინათლა იმის შემდეგ. ეს იყო 5 წლის უკან, რომელსაც ესწრებოდა ჩვენი მამი და ფერიდე აცამბა. სოფელ ფერიაში მრავლად ცხოვრობენ აფხაზები. ასევე ქართულ და აფხაზური ოჯახებია, ხოლო ფერიის საჯარო სკოლაში კი უკვე აფხაზი მოსახლეობის მოსწავლეების თაობები იზრდებიან. სოფელ ფერიის საჯარო სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მშობლები აქტიურად არიან ჩართული იმ დიდ სამომავლო საქმეში, რომელსაც ჩემი აფხაზეთი ქვია. ჩვენ ამ დიდი ჯაჭვის ერთი პატარა რგოლი ვართ. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ვემსახურებით. ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენს მარგალიტს, აფხაზეთს. ჩვენ ჩამოვიტანეთ ახალი სპექტაკლი სოხუმში აგავა აყვავილდა, რომელსაც მოსწავლეები ძალიან დიდი გულისხმიერებით და სიყვარულით ასრულებენ. ჩვენ დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ დევნილობაში მყოფ აფხაზეთის მთავრობის ყველა წარმომადგენელს, რომლებმაც მათი დიდი გულისხმიერებით დაგვდეს პატივი და მოგცეს საშუალება, რომ შევხვედროდით ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს. ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრმა 2 წლის ანგარიში წარადგინა. დაწესებულების დირექტორმა გიორგი დონაძემ დამსწრე აუდიტორიას ხალხური მუსიკის, ცეკვის, გალობის, ზეპირსიტყვიერების, სახუთი და გამოყენებითი ხელოვნების მიმართულებით დაწესებულების საქმიანობა გააცნო. შეხვედრა განახლებულ დარბაზში ჩატარდა. ღონისძიებას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე, სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიო, საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია
დაღმაიძე, სასულიერო პირები, სახელოვნებო სფეროს წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. საქართველოს პრეზიდენტმა ცენტრის თანამშრომლები ღირსების მედლებით დააჯილდოვა. ჩვენი ფოლკლორი არის ჩვენი საზრდო, ჩვენი მაცოცხლებელი და ყველაფერი რის განმოვდივართ და რისკენაც მივდივართ. თქვენი სკოლები რეგიონში არის ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება. იცით რომ მე ამ კუთხითაც მიმაჩნია რომ რეგიონების განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის და ჩვენ ეს იქნება ჩვენი უცხოეთიდან თანამემამულების დაბრუნების საფუძველი, როცა რეგიონები ნამდვილად განვითარდება. აქ ზის ჩემი ბავშვობის მეგობარი პარიზიდან ჩამოსული და ერთად დავდიოდით სწორედ ქართულ ცეკვაზე, ქართულ საგალობელ გუნდში მღეროდით და ეკლესიაში და ეს რომ არ ყოფილიყო არ ვიცი მე პირადად როგორი ქართველი ვიქნებოდი და ვიცი რომ დღეს ჩვენ უზარმაზარ სამწუხაროდ უზარმაზარ დიასპორაში ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ გავაძლიეროთ იქაც გუნდები ცეკვის ჯგუფები იმისთვის რომ იქ შეინარჩუნონ ენის შენარჩუნება არის პირველი მაგრამ ენის შენარჩუნება ამასთან ერთად მოდის. აქაც არ შეიძლება რომ გავაცალკევოთ ცეკვა აქით და სიმღერა იქით და ლიტერატურა ან მეტყველება კიდევ სხვა კუთხით. ეს ყველაფერი არის ერთი, ეს არის ჩვენი იდენტობა, ჩვენი მეობა და ეს არის ის, რაც არამხოლოდ უნდა შევინარჩუნოთ, მაგრამ უნდა გავაძლიეროთ და გავშალოთ მომავლისთვის და მე ვთვლი რომ ამ კუთხით მე მაქვს განსაკუთრებული პასუხისგებლობა და ჩათვალეთ რომ სადაც შევძლებ, როგორც შევძლებ, ყოველთვის ვიქნები თქვენი მხარდაჭერი ამ მიმართულებით, მაგრამ მე მგონი თქვენ მარტოც ძალიან კარგად შეძელით ძალიან ბევრი რამე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სურს გადმოგცეთ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევა და მოლოცვა და დალოცვა. შეგეწიოთ მისი მადლი და მფარველობა. ჩვენ განსაკუთრებით გულშემატკივრობთ საფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს, იმიტომ რომ ამ ცენტრის ამჟამინდელი მესვეურები, ხელმძღვანელები არიან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის, შეიძლება ასე ითქვას, მის მიერ აღზრდილები სულიერად და ძალიან ახლობელნი მისთვის. ამიტომ ჩვენთვისაც ყოველი თქვენი ნაბიჯი და საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანი და ახლობელია. ჩვენს ფოლკლორში, ჩვენს ხალხურ მუსიკაში არის დიდი ძალა. ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ეს ძალა, ეს არის ის მადლი სულიწმინდისა, რომლითაც არის გაჯერებული ჩვენი ხალხური შემოქმედება, ჩვენი მუსიკა, ჩვენი სიტყვიერება და ასე შემდეგ. და ამ ღირებულებების დაცვა, განვითარება ყოველთვის იყო ჩვენი ერის ქრისტესადმი შედგომის ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ ასპექტი და გამოვლინება. მინდა ახლა შეგახსენოთ კიდევ დიდი წმინდა მამის ბასილი დიდის სიტყვები. მას აქვს ესეთი თხზულება, სადაც ის ასწავლის ახალგაზრდებს თუ როგორ წაიკითხონ ანტიკური ხანის ლიტერატურა და პოეზია. და იქ სხვათა შორის მუსიკასაც ეხება და ამბობს, რომ მუსიკა ორგვარი არსებობს. არის მუსიკა, რომელიც აღზრავს ვნებებს და ასე ვთქვათ, ცოდვებს აღზრავს ადამიანის სულში და მიიზიდავს ცოდვისკენ და სულის დაღუპვისკენ და არის მუსიკა, რომელიც პირიქით ხელს უწყობს სულის გადარჩენას, სულის სინატიფეს, გემოვნების დახვეწას, დახვეწილობას, ამაღლებას და როგორც თქვი, აი ქრისტესთან დაახლოვებას და ბასილი დიდი ამბობს, რომ სწორედ ესეთ მუსიკას უნდა მივდიოთ, ესეთ მუსიკას უნდა ვუსმინოთ, ასეთი მუსიკა უნდა განვავითაროთ. და რა თქმა უნდა, ესეთი ცენტრის, ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის არსებობა, ის თამბეჭდავი შედეგები, რაც დღეს ჩვენ ვიხილეთ და მოვისმინეთ, არის რა თქმა უნდა, ჩვენი ერის გადარჩენის საწინდარი. სულიერი გადარჩენისაც და ფიზიკური გადარჩენისაც. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ კიდევ ერთხელ მისი უწმინდესობის სახელით ბატონო გიორგი, ბატონო სიმონ, ბატონო ლევან, ქალბატონო ეთერ, რა ვიცი, რო არ გამორჩეს ვინმე ყოველ თქვენთანგანს წინაშე ქეთს ვიხრით, გლოცავთ დიდი სიყვარულით და გისურვებ შემდგომ დიდ წარმატებებს. მერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ.
ისტორიულ ადგილას ეს დარბაზი ბოლო წლის განმავლობაში იყო საწყობად ქცეული, მაგრამ ამ დროს აქვს ძალიან ისტორია. ამ დარბაზში მოღვაწეობდნენ ძალიან დიდი ადამიანები, მაგალითად სახელმწიფო მოსახლეობასთან ჩავიდნენ საკმარის იქნება ძალიან ბევრი ადამიანი, რომლებიც აქ აღიარებდნენ რევოლუციებს და მედიცინაზე ასრულებდნენ თავიანთ ნაშრომს. ჩვენ გადავაკეთეთ ეს დარბაზი, ბოლო 2 წელია რაც მეც ამ დარბაზის რეაბილიტაცია. გავაკეთეთ სპეციალური პანელები, თქვენ იცით რომ ქუჩის პირას ვართ და საერთოდ ხმას ვერ გაიგებთ ქუჩიდან შეგუსულს, იმიტომ რომ სპეციალურმა ჯგუფმა მუშაობა, რომელმაც გააკეთეს შეფუთეს ეს დარბაზი ისე რომ საკონცერტო დარბაზი ასევე ჩამწერი სტუდიისთვისაც ძალიან კარგად შეიძლება ამის გამოყენება, შევიძინეთ უახლესი აპარატურა და იმ ანსამბლებს, რომელიც დღეს ეს ჭირდება იმ ჯგუფებს მხარდაჭერა სახელმწიფოსგან, ეს დარბაზი იქნება ყოველთვის დიამატრის და კონცერტები იქნება საჭირო თუ ჩაწერები, ჩვენ ყოველთვის მზადვიქნებით, რომ ჩვენ დავამართოთ მათ. აღსანიშნავია, რომ ფოლკლორის ეროვნული ცენტრი 82 წლის წინ დაარსდა. დღესდღეობით დაწესებულების არქივში ინახება ქართული ხალხური სიმღერებისა და საგალობლების სანოტო ჩანაწერების დედნები, ზეპირსიტყვიერების ნიმუშები და სხვა მნიშვნელოვანი დოკუმენტები. ცენტრის დირექტორის გიორგი დონაძის ინიციატივით საქართველოს სხვადასხვა რეგიონში იხსნება სალოტბარო სკოლები, სადაც ქართული ხალხური სიმღერისა და ტრადიციული გალობის შესწავლა უფასოდ არის შესაძლებელი. დღესდღეობით მთელი საქართველოს მასშტაბით 28 სალოტბარო სკოლაში 850 ბავშვი სწავლობს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა TEDx თბილისი 2019-ს უმასპინძლა. ცხოვრების ხელოვნება ასე ეწოდა შეხვედრას, რომელზეც 9 ქართველმა და უცხოელმა სპიკერმა ფორუმის მონაწილეებს საკუთარი ინოვაციური ხედვები და მიდგომები გაუზიარა. აღსანიშნავია, რომ ღონისძიება საქართველოში პირველად 2012 წელს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა და წელს ფორუმს უმაღლესი სასწავლებელი უკვე მეოთხედ მასპინძლობს. უნივერსიტეტში მეოთხედ ტარდება TEDx-ი, ძალიან კარგი ფორმატი არის, 1000-ზე მეტი მსმენელი მაყურებელი ყავს წელს. ძალიან კარგი მოხსენებია, 9 მოხსენებელი იქნება. თემაც არის გადასაღები შერჩეული, სიცოცხლის ხელოვნება, ძალიან საინტერესო TEDx-ი იქნება იმედი არის წელს. TEDx თბილისი არის გლობალური TED პლატფორმის ადგილობრივი ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში უკვე მე-7-ად ატარებს ინოვაციურ კონფერენციებს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მეოთხედ მასპინძლობს ამას და ძალიან გვიხარია, რომ წლიდან წლამდე ამ ფორუმით დაინტერესება იზრდება. აი წელს მაგალითად ღონისძიებისთვის 1000-ზე მეტი ადამიანი დარეგისტრირდა, სამწუხაროდ ყველა ვერ დავიტევთ ამ დარბაზში, მაგრამ ძალიან გვიხარია, რომ ინტერესი იზრდება წლიდან წლამდე და ვეცდებით, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო მეტი სიახლეები შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს. ნიგერიაში 2019 წელს 2 ტერორისტული დაჯგუფების, ფულანისა და ბოკო ჰარამის წევრების მიერ 1000-ზე მეტი ქრისტიანია მოკლული. 2015 წლიდან დღემდე კი გარდაცვლილთა რაოდენობამ 6000-ს გადააჭარბა. 12000-ზე მეტი ქრისტეს-რჯულის მიმდევარი იძულებული გახდა მშობლიური სახლკარი დაეტოვებინა. ასეთია არასამთავრობო ორგანიზაცია ჰუმანიტარული დახმარებისთვის მიერ გამოქვეყნებული უახლესი დასკვნის შედეგი. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Christian Post-ი ავრცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, ორგანიზაცია დიდი ბრიტანეთის პარლამენტის წევრის კეროლაინ კოქსის მიერაა დაფუძნებული და მიზნად ისახავს იმ ადამიანების დახმარებას, რომლებიც კონფლიქტების მსხვერპლი ხდებიან. მოხსენებაში ხაზგასმულია, რომ რადიკალური ისლამის მიმდევარი ტერორისტული დაჯგუფება ფულანის წევრები მუდმივად ესხმიან თავს სოფლებში მცხოვრებ ქრისტიანებს და ლოზუნგით თქვენი მიწა ან თქვენი სახლი მათ სასტიკად უსწორდებიან. როგორც ცნობილია, რადიკალური ისლამის მიმდევარი ეს დაჯგუფება ძირითადად დასავლეთ და ცენტრალურ აფრიკაში მოქმედებს და დაახლოებით 20 მილიონი მიმდევარი ხავს. როგორც კეროლაინ კოქსი აღნიშნავს, მან საკუთარი თვალით ნახა რა ხდება ნიგერიაში და როგორ ითხოვს ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას. მისივე თქმით, თავდასხმებს ხშირად ქრისტიანი სასულიერო პირები და მათი ოჯახის წევრებიც ეწირებიან. ადგილობრივი მოსახლეობა კი აღნიშნავს, რომ მათ თავდაცვის არანაირი რესურსი არ გააჩნიათ, გასაქცევიც კი არსად აქვთ. მომხსენებლის შეშფოთებას იწვევს ის ფაქტი, რომ ქვეყანაში არსებულ უმძიმეს ვითარებას რელიგიური ნიშნით გენოციდის სტატუსი მაინც არ ენიჭება.
ის მოუწოდებს ხელისუფლების წარმომადგენლებს, არასამთავრობო ორგანიზაციებსა და ადამიანის უფლებების დამცველებს დაუყოვნებლივ მიიღონ ზომები და დახმარება აღმოუჩინონ ნიგერიის ქრისტიან მოსახლეობას. აღსანიშნავია, რომ ნიგერია მე-12 ადგილს იკავებს იმ ქვეყნების სიაში, სადაც ქრისტიანობისთვის ცხოვრება განსაკუთრებით სახიფათოა. Forbes-ი თბილისის საუკეთესო ღვინის ბარების შესახებ სტატიას აქვეყნებს. Როგორც ავტორი წერს, მეღვინეობა საქართველოში 8000 წლიან ტრადიციას ითვლის და ის დამსახურებულად ექცევა საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრში. საკუთარი ეროვნული ღვინით, რომლის ნაწილი მცირე მეღვინეების მიერ იწარმოება, ნაწილი კი ქვევრში, ტრადიციული მეთოდით მზადდება ქართველები ძალიან ამაყობენ. წერს გამოცემა. ავტორი მკითხველს ურჩევს, რომ თუ საფერავის ან რქაწითელის დაგემოვნება უნდა საქართველოში, კერძოდ კი თბილისში უნდა იმოგზაუროს. აღსანიშნავია, რომ ქვევრის ღვინის დაყენების უძველესი ქართული ტრადიციული მეთოდი იუნესკომ არამატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობად ჯერ კიდევ 2013 წელს აღიარა.